Wien gachteba Tianetis Meridres, gachteba Snobelis, Appellatio Sassamartos, Otma Subjekt, Madamuki de Belisaci, Rabbit Mimarta, Machoris, Tianetis Metzramet, Olkis, Kartulios, Nebizaras, Antorob, Organizatia Demokratil, Initiativa Tassar, Tasharis, Centris, Adali, Lelakita Sachulis. Otrives Archeli, Timot Honita, Gaukundes, Schetis, Rayonulis, Sassamartos, Ozdahuti Octombris, Gadets, Batilabarumlis, Mihaduitas, Tianetis, Olkshi, Tamas, Mejiaurma, Ertichmid Gaimajo. Sakmes Mosa Martles, Shota Gates, Azegani Hilos, Dagadets, Batilabasat, Resugamots. Საპელაციო სასამართლო ფინალური ინსტანცია და გადაწყვეტილება გასაჩივრებას აღარ დაექვემდებარება. Ჩვენი მხრიდან გასაჩივრდა კერძოდ ნომერ მე-20 საარჩევნო უბანზე შედეგების გაბათილებისა და ოქმის გაბათილების საკითხი. Ჩვენ იმედი გვაქვს, რომ სასამართლო გაითვალისწინებს იმ ობიექტურ გარემოებებს, რომელსაც დასაბუთებაში ვუთითებთ და ამის შემდგომ მიიღებს გადაწყვეტილებას ჩვენი საჩივრის დაკმაყოფილების თაობაზე. მოგეხსენებათ, პირველმა ინსტანცია მხოლოდ იმ ნაწილში დააკმაყოფილა, რა ნაწილსაც ჩვენ ცოტა თანხმებოდით, ეს იყო საოლქო საარჩევნო კომისიის განკარგულებების ბათილობა. Ჩვენ რა თქმა უნდა გავაგრძელებთ აპელაციაში მეჭიაურის ინტერესების დაცვას და სააპელაციო სასამართლოშიც წარმოადგენთ ჩვენს მოსაზრებებს, მტკიცებულებებს და მოწმეებს, რომლებიც ადასტურებენ, რომ გარკვეული პრობლემები იყო საოლქო საარჩევნო კომისიაში სწორედ ამ განკარგულებების მიღებისას და ამ პროცედურული დარღვევებით მოხდა. ნაციონალური მოძრაობა ცესკოსგან სამაგიდეს